Vagzele zate milioane de euro budget, iar cuțita Robert na video și vikidet. Erti, sarguri dia, ori, arse sarguri dia, ori mancana vikidet, ori mancana șeva grove. Aho, trebuie să video și mancane muna cava, ca tu da cau ridot. Da tu gine tro part sami malegamo vides, da ce red subscribe relax. Obrazul de part sami, aho part tot. Eho are stilis, tit mi se uxisa, te gergi robit helusani, a carmosula, dar romu a mereu că dai trebuie să am duci ca că te bas, dar manam de cuen. Unda ușor ta mancane mi se casa că te bele puli. Hutia ta si unda marșut ca romele su că cacui că te da vermi cu aus, uția ta si unda doji sta, mi-am vedea că am reușit să mă cutros ca ți mai are sis. Hola, ce un gox, atas huta sa urmu zerti dolari. Amitom e hlaș, ce un evo cotor unda ca au anuta da o brunot, emitor oți da otri sa atit coda nakira, obida unda mă vipi cu trai megza puli sa șoni la drum minimum Sta huti atasi dolari vișovot. Nu te iese evacuatoria, iese miua genot. Ca ai patru echipe, iese aman canada. La minus atasi dolari, to. Pușeni roda vom turget albat magistris. Pamper și da parem și atasi dolari acum ahiez. Mega da, o bechi dezgvindu, da. Anda vas riti vișov, e hlapule. Ide minus ormuzati dolari, tax și imitoro. Iar dacă bis magazia asta nu e hlapule, da, cracuin, da. Ca o mergi o sma, rame pistoletii, rame ghetti momira, 800 dolari, mă cuiugete. 800 dolari, cai variante și mult avazeb. Este că pistolet are 800 dolari. 800 dolari s-ar gminda, și da si, s-a muzat cu tmet taseri, ori 800 dolari s-a îmbăbuit, to, s-a muzat cu tmet dolari, atara dana, este sfidot, da, ertic. Ora s-a mus tordularat, es pistolet. Da, hot cu ibi argo camitom, tot cu medularat, cu ibi sfidot. Edmir, nadirobos gisuru. Ikiz, ma mi-e ha, kina sa nadirobos mi-e tuar vojulia bara. Nadirobos, iara čuene ha, unda si vas rod, hitmeni s-a mușa, oano, ce ta poli mandat skete bara, erti. Am ia tia ta si minimum mari home, erti, ce cu ta ze. Ma crahte ba. Kamar jos bice pe poli huara ga. Hai, ma kamar tia stolar. Azi ma gigari ca si, tu vede as dolar egre, mom ce este, businessmenul tam da mi hude home, era. Ise iara ric igox da man. Ca ni sa gati rogaut, e hot ki shiguli era me movi parot. A cara peritgas, arcak. A ia kit parking e biata ce este acrame unda idris. Ok, a cara vinararis. A vego chuni era gita, sa gati sute not. E gari. Hurga ta ube grebe ga movi da. Da i koka to. A taras pichki skaro. A cari heba cari. Ultimul damas rogor chans. E a ia kit nashtang bo unu hia. Da e gari. A taras pichki skaro ka ise movi parot. A si shul zarda unu hi war da is makana zert. A tas dolar da oba chabar de bara. Nu ma paru makana smete jura da. Dar iba remei dați aude de la Irveli s-a mușat un ahot hitman jobse. Rogorți programa miciuneb, Irveli dam cu etimunda i hos, ai am sa hlași da ai agir. Gamer jobat, sahli zam la gebeli, tu când gamoi zahit, ho? Ai sa, sahli zam la gebeli, hohte bi tu alagib, sah, sezoi, șigli tu in miari, ima sa smi ulagib, tau cu asta, egri hohte bi tara. Ah, deah, deah, moklet, ce mi me zubli se zosta la gebe minda. Am tutas mi sa uz și agdia nagawi. Tiseli sa ruci ca cu ei nagawi. Sta, tu mă mici lept, oția ta sfiuhti am gola fers. Oția ta si, oția ta si. Moklet, desa și eu ta hbe, tu sah și marto e garis. Oția ta si mar tu kide i kvin me ikna. Oția ta si na klabo dvirga va getep. E bato no mi hirsi mi tore, ca si ma uici roi sistema te ura da, tu mi smi burga usra. Ok, sa uite ta ba un ahot erti vinaris, da imedi moksu vizu și marto arari. Opa, opa, ce te-a putut gălă Franklin? Ba, vigaț are iac. Momente să vă hațeri și ce-ți gândesc am oasă mă ce leba ca ei gănuți în casă mă curele, ar gândă, uah, poliția! Ei se-ți mai ciuinte ara gândă. Cu inac patio să ne halachi oart, ac nu mă arda gândă hos. Ai este da, ai gari, erti ori, sami o trina gauia gădea erte zoși. Am vigaț iară gândă, ai gari, midi. Pușeni, ai gari. Ai gari, erti na gauia mobițile, uah, ramdeni copil hart, ce mi? Uai me, ce mi cai? E gari. Cu argata u bamași, uctati atasi chiar ormuzati unda wahiu am cal. Sorry, cola pești tui. Urmă, scurze, poliția ți-a mechita. Ormuzati atasi male angare și de tori, cola pești amop, da, bardebe poliția. Uai me, uai me, hale. Lius ormuzati atasi da, poliția to. Cati mal, male moțul de atina roarda uit. Am asa ce strule bă unda da, da, soara, ok. Chitan ce auzi de ta. Aude, ce auzi, puși, nies mi dodai hla. Am spicis ca ruca ze poliția, rato mechide ba. Mara arau și sami tați unii rot ca uic se uit. Ah, chite ca esma când arum oparul, am asa duilat auto. Tu anava pe care să nu e hram și gata vagde. Tavare e hlaro, geram poliția zgavexe. Ai ese, ai ac. Cura zero au videt, m-am dus urgui pe ovian. Da, ia cam se zoșim de putke să mă lebu ca trava ce mă ca trava mă leța val. Ai ese. Ce șanse iar ați mi-a croit noi pe os. Mutia mea cana sau și ce au de bobși. Roana pe ce bita raga se vii moțul de sincare. Dar ogor să am bobdi poliția, mă uiți le da, ce unii mancanați gavacret. Nu auzi, dar roamu i reben mere albat.
მანაპირებს ვენახავენ და ჩვენ სანამ ეხლა ტაქსი უნდა დავიჭიროთ რომ წავიდეთ სახელოსნოში. კიდევ მინუს $50 და საფურს აკეთებენ ტაქსები ამ ქალაქში તો აი ჩვენ ის მასაგერ არის გარეთ გამოსული და იმედი მაქვს რომ დაასრულა და დაგიო ძმა. და მე ვასაკი არა ის რა ძერს კიდოჯი ყოფილატო და რამაგრადა აქტივს ყველაფერი გაკეთებულიტო. აი ეს უკვე მესმის. ცოტა კი ვიწვალეთ, მაგრამ ეგ არაფერი რა. და ეს BMW და Camry შენია, ხო რომ მე უნდა ბუდუნე ჩავმოყვანო. კი, ძმა, ეს BMW დღიშუქზე კიდე ცოტა სხვანაირი ჩანს. მაინც ამის დიდაზიანებები არა აქვს რა. და ესეც ჩვენი Camry, რომელიც ასევე დღიშუქზე სხვანაირია და რაკაი სალონი აქვს, თო კაციკტიკებული. ამას გაკეთება რა დაგუჯდება ძმა? მოკლე ჩვენ ხო ხა 25 მოსაცემი გოქს, მიდი ხლა მომიწდე მე დავიანგარიშო. რა პრობლემაა ძმა? ჰა, გამომართვე ეგრევე შოვე ამდელით. საკულტ მაშინ დღეში ესეთ ფურთი შოულა? აი, მალე მაგა მოკუდზე არ. იასნა, პარა, აი ამან ხარა ის მე თუ შოულა ფულს. მოკლედ შენ ახლა ბემი და კემრის გასაკეთებელი ხავს და მოდი ესე შეძახთ, კემრის გაგიკეთებ 5000 და ბემს გაგიკეთებ მაგასაც 5000 მომიწიური ვეში. 10000 ორი ვეში. ამას რა აქვს გასაკეთებელი? კაპოტი, ბამპერი, კოსმეტიკები, ჟესტიანჩიკი სამურშაოა რა. ოკეი ძმა, ვიხდი. მინუს $10000 და 15000 კიდე დაგვრჩა. კაი ძმა, მანქანას მაშინ ხვალ გაგაბარებ რა, ესენ შეგელი უკვე წაიყვანო. Вот так. ესე იგი, ეს უკვე შეგვიძლია წავიყვანოთ. დააქოქეთ და ვაუ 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 ვაუ, მაიცა, მაიცა, მაიცა ეს რასტადის ბიჭო. ხო არ ხატავ? მერე მეს გონკაობა არ უნდა? აი ეს ცოტა ჩქარა და მოდი მოიგონკაო ცოტა რგინა. მაგარფულზე. ეხლა უნდა მოძებნოთ ისეთი ადგილი, სადაც ამანქანას ჩავაბარებთ თან. აი დიდ ფასად, მამე რატომ ჩაბარებოდო? რა გავაქირაოთ? მოდი მამე ჯერჯერობით გავაქირავებ რა ამანქანებს. სადავაყენო პროსტა. პრინციპში ხა წავალ, სადმე ვიქირავებ პარკინგს. იმ პარკინგზე დავაყენებ ამანქანებს და გავაქირავებ რა, რატო გავყიდოთო? ფული გადახდილი გვაქვს. ესენი თავის ფულს მალე ამოაგდებენ ამ გაქირავებით და ბოლოს ერთიანად გავყიდით რა ყველაფერს. აი აქ არის რაღაც ფართი, მაგრამ ეს არა, ეს ძანდიდი არის, თითქოს გამოგვართმევენ. ეს გონი кай ფართია. 5 5 5 142. ოკეი, დავარეკოთ. ალო ძმა, ფართს რამდენი შეაქირავებ? თვეში ძმა $1000 რა. $1000 თვეში. ოკეი ძმა, ვქირაობ. ეხავე გადმოგირიცხა, ოკეი? აი ძმა, კარგი. მინუს $1000 და ეს უშვენიერესი კომერციული თუ რაღაც აპარკინგე ფართი ჩვენია. ოკეი, დავაყანოთ ეს მანქანა რო ვაქირავებთ. ამ მანქანებს ალბათ მე გაიყვანენ და ხო, ის გვინდა კიდე ნიშანი. და მინუს $200 ამ იმაში, რა ქვია, მანქანის რაღაცებში, ნიშნებში რა, მაგრამ ამის გარეშე როგორ გავაქირავთ, ხომ და მიხვდეს ხალხი რომ ვაქირავთ. დავიტან ჯეგიფიცებით ამ ტაქსებში ფულის ყრით რა. ოკეი, წავიყვანოთ ახლა ჩვენი ეს მარშრუტკაც და M6-ი უკვე გააკეთე ძმა? კი, ძმა, ნაწილები აქვს და დაჟე დღეს შეიძლება ქემრის ჩაგაბარო რა. ჯიგარ, ესეც რა ძერსკი მანქანა გამოვიდა તો ოკეი, აბა ჩავждეთ. უკაცრავად ძმა, უკაცრავად. ვედით დავძრათ. ესე ძალიან ძერსკია તો ანუ ეს მანქანა ჩვენ ახლა დაგუჯდა რამდენი? 5000 გააკეთება, 13-ში ვიყიდეთ თუ 14-ში აუქციონზე აღარ მახსოვს, მაგრამ ერთ 30-40-ში რო გავყიდოთ, ან ახე რა ძერსკია, მანამდე გავაქირავოთ ცოტა ხანი. საკაიფო მაყოს გავაკეთებთ რა. დავაი დავაწვეთ ამით, წავი და 170 160. ოკეი, მიგჯობია რომ ამით ჩქარ არ ვიარო, თქო უნდა გავაქირავოთ არა. მაგრამ დაწერეთ კომენტარებში თქვენ რომელი გერჩენიათ, ეს M6-ი თუ Dodge-ი? მე მაგალითად ახლა M6-ი ის Dodge-ი მართლა ძალიან ბევრჯერ მირჩევნია. ანუ M6-ი მევასება, მაგრამ ის Dodge ძალიან ძერს კი იყო તો. უნდა ესეც მივაყენოთ ჩვენს პარკინგზე. აი რატომ იყენებენ აქ? તો ის ერთი ის კაცი უნდა გავაფრთხილო. აქ ნუ მოყავს თავისი მანქანები რა. ძა მოგვარებულია ეს თემა. დავაყენოთ ჩვენი M6-იც აქ და ახლა ალბათ Camry-ს გაკეთებული დახვდება. რა თქმა უნდა, კიდევ მინუს $50 $10 რა ჩვენ ტაქსებში ფულს ვიხდით და აბა ჩვენი Camry-ც. ო, ო, ესეც რა ლამაზი გამოვიდა તો. მეგევასო ძმა, დაგევასო, ესეც მაგარი გამოვიდა ძა. ძალიან ძესკია, პროსტა ეს ამერიკული რაღაცები არ მევასება რა, აი ამ თელი რაღაცები რო აქ, მაგრამ ვინჩი ვის ამაშაც 1.25-ში მაინც გავყიდი არა? აი ეს 30-ზე ნაკლები არ გავყიდო, ნახე რა საუნი აქვს, მაქსიმალური კომპლექტაცია. ოკეი, მაგრამ სანამ გავყვეთ ეს ხუნდა გავაქირავოთ და მგონი ეს თემანქანები უფრო ადვილად ქირავდება. წავედით. ნუ რო თქვა რო ხა ჩქარია და რაღაც არა, Camry-ს მეტი პრინციპში არც მოეთხოვება. მაგრამ გაწიკწიკებული არე რა, პოლირება ყველაფერი გაკეთებული აქვს და ამას ეგრევე გავასაღებთ кайფაში તો. ღილა შემოძმოვფრთხი დე кай. ლამის ახლა დაამტრუეს ახალ ნაყიდ და გამოყვანილი მანქანა તો. ესეც მივაყენოთ ჩვენს უიდეალურეს პარკინგზე და ჩემს Dodge-ის ვინმე მიარტყა თუ ჭუჭყიაზე. მგონი რომ ჭუჭყა და გასარეცხია. ეგ არის. სამი მანქანა უკვე ყავს რა პარკინგზე. ამაზე მეტი ჯერჯერობით არ გჭირდება პრინციპში. ამას გავაქირავებთ.
რამდენში გავაქირავ? BMW-ს გავაქირავ დღეში $500, Dodge-ი $1000 მაინც უნდა იყოს დღე, იმიტომ რომ ეს SRT-ა და Camry $1000 რა. კიდევ მინუს $50, იმიტომ რომ ეს მარშრუტი კაცო წასაკვანი ყავს აქედან. არა დესკასი რასაკეთებს აქ პროსტა დგას თელი დღე. არა ძმა მე ჯერ მახალ მანქანას აღარ მოვიყვან რა. მოკლეს მარო იცოდე აცინ და ამებში გაიკეთებს მანქანას კიდე თუ მოალო. მის ერთი მანქანა ხوار გაგვეყიდა კიდე და ხვალ მომდენო ვიდეოში ხوار გვეყიდა კოპარძე რამე მანქანები და დაწერეთ კომენტარებში აუ ეს ამ მანქანას ჯერ არ ვდავართ ხო? ამ მანქანის პრინციპი შეგვიძლია ვიმუშაოთ ცოტა ხანი ფული ვაკეთოთ. ჩვენ ერე დისტრიბუციის მანქანაა რა. და ხო დაწერეთ კომენტარებში რომელი მანქანა ვიყიდოთ ხვალინდელ ვიდეოში კოპარძე და ამ ვიდეოს ეხა subscribe-ს თუ არ დააჭერთ, მაშინ ხვალ ვიდეო არ გამოამიტო. დააჭერეთ subscribe ღილაკს. ჯერჯერობით ეს მესამე ვიდეოა და დიდი მაყუთი არ გავიკეთებია, მაგრამ ჯერ პროსტა ბიზნესი დავატრიალეთ რა. ხვალ და მომდენო ვიდეოებში ნახეთ თქვენ მილიონების კეთება. პირველი მილიონი შოუნა ძნელი თორე პირველი მილიონის მე 10 მილიონს ისე შოუვით თუ არაფერი. პრინციპში ერთი ჰიტმენ ჯობი კიდევ ხარ შეგესრულები და პატარა მაყუთი გაგვიკეთებინა და ხო გვინდა თავის არჩენად ფული. იმანქანას კი გავაქერეთ, მაგრამ ფული ხო გვინდა რა. როგორც პროგრამა მიჩვენეს, მომდენო დამკვეთი უნდა იყოს აი აქ. აშკარად ჰიტმენს ეს მანქანა უხდება რა, აღიარეთ. გამარჯობათ ქალბატონო. რა ხმა არის, რაც ამტრევენ აქ რამე ეს? გამარჯობათ. კი არა, ამტრევენ, მოკლედ ჩემმა მამამთმა ტვინი წაიღო, მინ გრევს თელ სახლს რა და ისი მოცილება მიდა და მსადორ გადავიხადო $10,000. $10,000 მამამთილით მოცილება. ვიღირს, მამე თუ არაფერს ჯობია. კარგი, სად არის, აბა მითხარით. აა, სანამ მაგას გეტყვით, უბრალოდ მინდა ისოდეთ, რომ ეს მე თან ჩემი უბრალოდ ფულს მაგაში გიხდით, რომ მე არსად არ გამორჩე, ხო ხოთები, სუბთად გააკეთეთ ყველაფერი. და უნდა გაიტანოს მე აქედან. უნდა გავიტანო? პრინციპში ეს მანქანა კი ყავს, მაგრამ არა, მაგაში დამატება მოგიწევთ, 5000 გატანა. კი ბატონო, $15,000, აჰა, გენაცვალე. პლუს $15,000 და სად არის აბა ჩვენი ძმა? უკან არის ეზო სამტროს. ოკეი, თქვენ ჯობია რომ მოცილთ ხახაურობას, მე მიმიშვით. კი ბატონო, უკან არის ეზო სამტროს. ესე იგი ჩვენს ხმას და მიახლოებას ვერ აგერარი თან რა თქმა უნდა კიდე გავიყიდეთ. მოდი ძმა, მოდი და ოპა, ეგარი. შო, ეგარი. კაცი, შულს არ გაუგონია და არ დაუნახავს არაფერი. მოვიყვანოთ ახლა ჩვენი მანქანა ესე. გავაღოთ საბარგული და ახლა ნახეთ მე რა შევატარო. წამოდი ძმა, წამოდი. ცოტა ძმე კაცი კი არის, მაგრამ რა ვქნა სხვა გზა არ აგვაქვს მანქანაში როგორღაც უნდა შევსვათ და იმედი მაქვს მეზობლები არ დაგვინახავენ. ეგავე შევსვათ. ესეც ესე. მაგინა არ გამოვარდება ხო არა? არ ფარტხალებს ბევრს. დავხურო ჩვენი კარებები და წავედით. ესეც ესე 15000 ძალიან მარტივია. თან შვენიერი სამუშაო, შვენიერი მანქანით. ხადაო, ვაი ეს მანქანა კიდე კაირო დავიტოვ და რო აღმოაჩინეს წინა ვიდეოში. თუ გინდათ რომ ხვალ კიდევ გამოვიდეს ვიდეოში, შეგახსენებთ რომ დააჭერეთ subscribe ღილაკს. მე კიდე წავედი ახლა ამ ნაგავს მოვიცილებ და ხვალ გავაგრძელებ ვიდეოს გადაღებას.